მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გადავიღო ახალი ვიდეო აპლიკაციებზე, რომლებიც გამოსწორდა, ესე რომ ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში 2-ზე 4-დან, რომელიც არის Payup.video და worker.cash. თუ გინდათ ნახოთ რა ხდება, რა მოხდა და რა საპირებენ რაღაცეები, გთხოვთ რომ ვიდეოს უყუროთ ბოლომდე და თუ გაინტერესებთ სხვა მსგავსი საიტები, ანუ საიდანაც ფულის გამომუშავება შეიძლება და გამოტანა ყველაფერი აბსოლუტურად, შეგიძლიათ ამიჯოინდეთ Discord-ში, Discord-ის ლინკი ახლა წერაში იქნება, სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ ჩემი გვერდი, სადაც მიწერია ყველაფერი მოკლედ რა, თავის ბონუსებით. ასე გთხოვთ რომ დაალაიქოთ ვიდეო თუ მოგწონთ, გამოიწეროთ არხი და ზარეზგლაკს დააჭიროთ თუ მოგწონთ ესეთი კონტენტი და დააკომენტაროთ თუ რაიმე ვერ გაიგეთ ამ ვიდეოში ან რაიმე სხვა აპლიკაციაზე გინდათ რომ ვიდეო გადავიღო. კაი, მოდი დავიწყოთ ახლა. მოკლედ რა მოხდა, ჯერ პატარა backstory-ს მოგიყვებით, წინა ვიდეოს თუ არ უყურეთ, იმიტომ რომ ბევრი ნახვა არ ქონდა, მაინც გეტყვით. მოკლედ არის ესეთი საიტები, სადაც შეგიძლია რომ გადმოიწერო მაკროსი, რომელიც არის ავტოკლიკერი, ანუ ტელეფონში შეგიძლია დააყენო მაკროსი და თავის დაწყაპუნებს რაღაცეებს რა, ანუ და მოკლედ ეს საიტები იყენებენ ამ მაკროს, აი ნახე, თავის გადავიდა ფული ჩამერიცხა და ისევ გადავიდა მე შემდეგ ვიდეოზე. რომ ამ მაკროს იყენებენ სხვადასხვა საიტები, რომ ვიდეოები, ანუ YouTube-ის ვიდეოებს უყუროს იუზერმა, ანუ მომხმარებელმა და ამაში გვიხდიან ფულს, ცოტას, მაგრამ დიდი ხარ უაკეთო რაღაც გამოდის მოკლედ რა. აი როგორც ხედავთ, მაგალითად ერთ-ერთზე $46 და რაღაცა მაქვს გამომუშავებული, აი პროსტა ბოჩანდა ეს. ხო, აი აქაც $43 და რაღაცა 50 ცენტი მაქვს გამომუშავებული, ანუ როგორც ხედავთ, მუშაობს რა, რაღაც დონეზე ნორმალურად მუშაობს, ყოველ შემთხვევაში მუშაობდა აქამდე და ეს რაღაცა მოხდა, რომ YouTube-მა შეცვალა თავისი რაღაცა წესები თუ კანონები რაც აქვს, არ ვიცი და ეს რაღაცა გააკეთეს, რომ ანუ third party საიტებიდან, ანუ აი აქ რო YouTube-ის ვიდეო ჩართო, აი old YouTube რო აწერი, აქ რო ჩართო YouTube-ის ვიდეო, არ იმას იზამს, რა ქვია, არ ჩათulis ნახვას YouTube-ის ვიდეოზე. წინა ვიდეოში თუ გინდათ უყურეთ, რა დავტესტე კიდევაც ეს, ანუ ამბობ უბრალოდ დავტესტე თქო, ერთ-ერთ საიტზე ესეც მსგავსზე ვიყიდე, კაკრას ეგეთი ნახვები, სადაც 30 რუბლით, მე მგონი ბევრი არ იყო, სადაც 500 ნახვამდე იყო თუ რაღაც თუ 600 და რამდენიმე დღეში გაქრა მართლა, ანუ ჩვეულებრივად მოემატა თავიდან და 1-5 დღეში გაქრა რა. ხო და იმედი მქონდა რომ მალევე გამოასწორებდნენ და აკრას 2 აქედან უკვე გამოსწორდა, აი როგორც ხედავთ, კი გაჩვენეთ, მაგრამ აი ნახეთ, აი ჩვეულებრივად YouTube-ზე გადადის, უყურებს სადღაც 15-17 წამს დაახლოებით და მერე ანუ ნახე აი გადაბრუნდა უკან და თავი ანუ საიტიდან ისევ გადადის მერე YouTube-ზე და უყურებს ესე ვიდეოებს რა. მოკლედ, 2 აპლიკაცია გაასწორეს, ესე რომ ვთქვათ, რომელიც არის ეს ჩვენი worker.cash და Payup.videos-ი. Payup.video-დან რაღაც გუშინ თუ რაღაცა გავიტანე ფული, მაგრამ ჯერ არ დამჯდარა, Binance-ზე იმას ვქენი და ხო, მაინც მეთქი იქნებ ვიდეოსთვის დაჯდეს მეთქვა რა, ჯერ არ დამჯდარა. მოდი ახლა აი აქედანაც გავიტანოთ worker.cash-დან, საიდანაც ანუ წესით ეგრევე უნდა გავიდეს, ანუ მომენტალურად უნდა გავიდეს. აი დავაჭიროთ withdraws და იქნებ სანამ ვიდეო მორჩება, ანუ მაინც დავტესტოთ, რომ იქნებ მანდ მაინც გავიდეს. აღადა $5-ზე აუწევიათ, აქ $6 მქონდა სადღაც და მაგიტო გაიტანა და აქ ჯერ ვერ გავიტანე ესე. კაი, არა უშავს, ნუ რაც არის, ანუ როვალ $5-ზე მე გადავიღებ ალბათ კიდე ვიდეოს ან რაღაცა ესეთი რა. მოკლედ ახლა რა ხდება? აპლიკაციები სხვანაირად გადააკეთეს, ცოტა აპლიკაციები რა, საიტები, ანუ როგორ რაღაც ხდება. აქამდე თუ იყო რომ პირდაპირ აპლიკაციაშივე ან საიტზევე უყურებდი ან YouTube-ის ვიდეოს, ეხლა ეგრე აღარ მუშაობს, არც ეთზე, ანუ 4 ცალი იყო, ანუ ეს easy peasy bot-ი და Baxmani და Payup.videos და worker.cash 4 ცალი იყო, ჩვეულებრივად 4-ვე ტელეფონზე, ანუ 4 ტელეფონი მაქვს, 4 ტელეფონზე მქონდა ჩართული და დღეს სადღაც $1 ნახევარს ვაკეთებდი, გააჩნია, ანუ რა დღე იყო და რეფერალები როგორ მუშაობდნენ და ასე შემდეგ და ანუ ეს ყველაფერი გაჩერდა უცბად, ანუ ვიდეოები აღარ იყო და რაღაცა და ეხა ანუ სადღაც ერთი თვის მერე რა, თითქმის 25 რიცხვში გაფუჭდა, 21 არის ეხა რა. და მოკლედ 25 სექტემბრის მერე თუ იმის რამე ქონდა გამომუშავება სადღაც 19 თუ 20 რიცხვამდე ყველაფერი გაქრა. ანუ აი აქ მქონდა სადღაც 10 თუ $12, რაღაც ზუსტად არ მახსოვს სადღაც ეგრე იყო და $4-ზე 71 ცენტზე ვარ ჩამოსული ხა. და მოკლედ ესეთი რაღაცა გააკეთეს, რომ მაკროს ჩვეულებრივად ჩაიწერ, ოღონდ სხვადასხვანაირად მოქმედებს ახლა ეს და რას ვგულისხმობ. Payup.videos-ზე შეგიძლიათ რომ ანუ საიტიდან გადმოიწეროთ აპლიკაცია თვითონ და ანუ იმ აპლიკაციაში გადადის და იქიდან უფრო ჩქარჩქარ და მარტივად აკეთებს ამ ყველაფერს, რა ეგ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ თუ გინდათ. და რაც შეეხება თვითონ ანუ ავტოკლიკერს, ესეთი რაღაცა გააკეთეს, რომ ზოგ ტელეფონზე კარგად მუშაობს ეს Payup.videos, ზოგ ტელეფონზე ისე რა ცუდად რა. მეც ახლა ეგრე უნდა გამეკეთებინა, აი მაგალითად
ეს ჩემი ძველი ტელეფონი, ეს არის Huawei P9 თუ P8 Lite ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ რაღაც ეგრე არის, короче. და მოკლედ ეს მქონდა ამაზე მქონდა ჩართული ეს Payup.videos-ი და კარგად არ იმუშავა. ანუ სამი ვარიანტი არის რა, ნახე. ერთი არის რომ use this macros if your smartphone allows you to grant permissions to press the back button, links to videos should open in the YouTube app. Რაღაცა use this macros if your smartphone does not support granting your rights to use the back button. Your primary browser should be Chrome. Also, if you have shortcut from a website VPA that you install from our website, it should be removed. Links to videos should open in the YouTube app. და მესამე ვარიანტი არის კიდე ეს რაღაცა, ეს არის რომ ანუ იმას რა ქვია, აპლიკაციას გადმოიწერთ ტელეფონში და იქ იმუშავებსო. ამ ტელეფონზე, ამ Huawei-ზე არ იმუშავა არც ერთმა. სამივე მქონდა გადმოწერილი და არ ვიცი, ანუ ეს შეიძლება იმიტომ რომ დიდი ხნის წინანდელი ტელეფონი არის. ეს არის სადღაც არ ერთი 9 წლის ტელეფონი არ 8 წლის ალბათ რა ეს მქონდა რომ ვიყავი 15-ის რაღაცა 15-16 ეხლა 22-ის რა ხო და საკმაოდ ძველი ტელეფონი არის და ჭედავს ანუ ყველაფერზე რა ანუ ერთ საათს მე აკეთებს რაღაცებს შეიძლება მაგის ბრალი არის უბრალოდ რომ ანუ რახან ძალიან ძველი არის და კარგად არ მუშაობს და რაღაცა და ჩვეულებრივ კომანდებზეც ჭედავს რა ანუ თით რო დააჭირო შეიძლება ცოტა ხნის მე ეკნას ან გაჭედოს რო დააჭირო და თითქოს ანუ დიდი ხანი გიჭერია ისე ჩვენზე. კარჩი რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ. ძალიან ძველ ტელეფონებზე არ იმუშავა, როგორც ხედავთ და სხვა ტელეფონში გადავიტანე Huawei P30 Lite-ია თუ P20 Lite-ია არის, არ მახსოვს. შედარებით ახალი ტელეფონი არის, სადღაც 4-5 წლის წინანდელი არის მაქსიმუმ, მაგდენიც არ იქნება ალბათ. და მოკლედ ესეთი რაღაცა არის, რომ ამ ორს ჩვეულებრივად ვამუშავებ, ანუ ესენი არის Payup.videos-ი და worker.cash-ი. ეხლა გადავიდეთ დაახლოებით ნახოთ რამდენი გავაკეთე. გუშინ სადღაც საათ ნახევარი თუ რაღაცა რო გადმოვიწერე ვამუშავებდი და აი როგორც ხედავთ გავაკეთე თითქმის 9 ცენტი, რაც ანუ ნორმალური არის, იმიტომ რომ ეხლა დავიწყე და დიდი ხანი არ ვიჯექი, ანუ სადღაც საათ ნახევარი ვაკეთებდი და ესა worker.cash-საც დაახლოებით მაგდენი მაქვს, მე მგონი გაკეთებული მეტი არ იქნება არანაირად. მოიცა სად ნახო. When captures ჩვეულებრივად გთხოვს რომ შეასრულო როგორც აქამდე იყო რა ანუ ყველაფერი მარტივად არის. აქ არ მიჩვენებს სამწუხაროდ სად არის ისა რა ქვია ანუ რამდენი გამოვიმუშავე, მაგრამ გუშინ იმდენიც არ გამიკეთებია რომ პირველი ანუ ეს 400 იმიანი ბონუსი ამეღო რა. ასე რომ ხო დიდი ხანი არ მიქნია გუშინ, ანუ დიდი ხანი არ მიმუშავებია ეს აპლიკაციები გუშინ. რაღაც საათ ნახევარი დაახლოებით და სადღაც 18 ცენტამდე გავაკეთე ორივედან ჯამში რა. მაგრამ რავი, ანუ თქვენ როგორ შეგიძლიათ რომ ეს გამოიყენოთ, არის რომ გაჩნდა რამდენი ტელეფონი გაქვთ, რა თქმა უნდა, დანარჩენებს ალბათ გააკეთებენ, იმიტომ რომ ერთი რაღაც მინდა ვთქვა, ეს აპლიკაციები სანამ არ მუშაობდა, Bucks Money-მ მაინც მოახერხა როგორ რაღაცნაირად არ ვიცი და ხალხს გამოატანია ფული, ანუ სადღაც 500 რუბლიდან შეგეძლო გამოტანოთ რაღაც, მე მგონი მაგდენიც არ იყო და ანუ ჩვეულებრივად გამოვიტანე და დამიჯდა Binance-ზე, როგორც ხედავთ, ტრონში დამიჯდა 32 ტრონი აქედან ავიღე და ხო ანუ ეს იყო 18-ში, ამთვის 18-ში სადღაც 3 დღის წინ, ანუ Bucks Money-დან უეჭველი ფული გამოდის თუ აქვთ გამომუშავებული, მაგრამ ანუ ეს ალბათ იმიტომ არის, რომ მარტო ავტოკლიკერი არ არის, ანუ სხვადასხვა რაღაცები შეგიძლიათ რომ გაგეთოთ, ტასკები და რაღაცები ხო არის აქ. და ეთქვა, ანუ ეგეც გაითვალისწინეს და მარტო ტელეფონზე არ არის დამოკიდებული. ასე რომ ხო, ეს კაი არის, რომ ეს გამოდის, easy bots რაც შეეხება აზი არა ვარ რას აკეთებენ, რავი, ახალი აპდეიტი ჯერ გამოსულა, ყოველდღე ვამოწმებ ხოლმე ამებს, ამ ტელეგრამებს და ჯერჯერობით ამ ორს, ანუ Bucks Money-ს და easy bots არაფერი არ დაუწერიათ რა. ხო და მოკლედ ეს ორი აპლიკაცია მუშაობს, როგორც ვიცი, საკმაოდ კარგად. ჩემი აზრით გამოტანაც წესით უკვე შეიძლება აქედან, იმიტომ რომ იმაზეც რა ქვია, worker.cash-ს და Payup-ს აი ის 25 სექტემბრიდან ამთვის 20-მდე თუ რაღაცა ეგრე დაახლოებით ფული რაც იყო გამომუშავებული მოაკლეს უყველას, ანუ სადღაც $6 მომაკლა მე მგონი თუ რაღაცა რაც ძალიან სამწუხაროა, მაგრამ რას ვიზამთ, რა ვიცი. სანამ ამ ვიდეოს ავტვირთავ, თუ დამიჯდა Binance-ზე მოკლედ ეს Payup-დან გამოტანილი ფული, აუცილებლად ჩავსვავ ვიდეოში, ან როცა დამიჯდება, ანუ
კომენტარებში დავპინავთ ჩემ კომენტარს, რომ დამიზოთ თქო და რაღაცა, ან სკრინშოტს დავდებ community tabs რავი არ ვიცი, თუ არ გიჯერათ რომ აქედან ფული გამოდის და ხო, რავი, მოკლედ ერთი ის გამიტყდა, რომ ცოტა ფული დააკლეს, ანუ გამომუშავება დააკლეს ვიდეოებს. სადღაც ვიღებ დაახლოებით, აი ხა მე ხო ვარ მე-9 level-ზე რა და ანუ აი ძალიან ცოტას გიხდის რა. ანუ დაახლოებით პირველ მეორე level-ზე რო ვიყავი, დაახლოებით ბაგდენს გიხდის რა. ხო და რავი, იმედი ამას გამოასწორებენ, რავი, არ ვიცი, რაღაცას უზამენ, მოკლედ ან ბონუსებს გაზდიან რაღაცა, იმიტომ რომ საკმაოდ მოაკლეს ესა გამომუშავება, დღეში არ ვიცი რამდენი გამოდის, არ როგორც გითხართ, გუშინ სადღაც 1.9 ცენტი გავაკეთე და რამდენი ვიდეო მქონდა ნახე, წარმოდგენა არ მაქვს. მაგრამ ანუ არაუშავს რა, კაია რომ არ დაიკიდეს ყველაფერი ერთი სიტყვით, კაია რომ გამოასწორეს ეს აპლიკაციები და რავი, მე პირადად მომავალში მოველი რომ სულ უკეთეს და უკეთეს რაღაცები დაემატება რა. ასე რომ ხო, სულ ეს არის ამ ვიდეოსთვის, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ზარესკლუსს დააჭირეთ. თუ გინდათ რომ გადავიღო ვიდეო ფულის გამოტანის საკითხიდან, საიდანაც გამოდის, რავი, ნაწილობრივ კი ვთქვი ამ ვიდეოში, მაგრამ მაინც დაწერთ კომენტარებში და მაგას გადავიღებ და რავი, ხო, სულ ეს იქნება ამ ვიდეოსთვის. ჩემს შეხვედრამდე. ნახვამდის.